გამოშვება პირდაპირ ეთერში აგრძელებს მუშაობას და გთავაზობ დისტანციურ ჩართვას ღვინის მწარმოებელ მემარნე გია ჩუბინიძესთან. მოგესალმებით, ბატონო გია. მოგესალმებით. ბატონო გია, COVID-19-ის პანდემიამ რა გავლენა იქონია მეღვინეობის დარგზე? რა პრობლემებმა იჩინა თავი? მოიკლო თუ არა პროდუქციის რეალიზაცია? რა თქმა უნდა, ღვინის სფეროზე და ტურიზმზე ალბათ ჩემი აზრით ეს არის ყველაზე ასე ვთქვათ, დაზარალებული სფეროები, მეღვინეობა და ტურიზმი. და მეღვინეობაც ჩვენ შემთხვევაში, საქართველოს შემთხვევაში ხშირ შემთხვევაში იყო ტურიზმზე აწყობილი და ტურიზმზე აგებული, რაც ძალიან სამწუხაროა და ძალიან იმოქმედა. ანუ თუკი ვთქვათ, გავაანალიზებთ, აი ეს არამარტო საქართველოში მოხდა, რა მოთხოვნილებაც შემცირდა, როდესაც ხდება ფინანსური კრიზისი, ადამიანი პირველ რიგში იკლებს ისეთ ხარჯებს, როგორც არ მაგალითად ალკოჰოლზე თანხის დახარჯვა. მეორე ის, რომ ტურისტების საერთოდ შეწყვეტამ, ანუ ტურიზმის შეწყვეტამ და ჩვენთან ტურისტების შემოდინების შეწყვეტამ ძალიან დიდი გავლენა იქონია, იმიტომ რომ ჩვენი პროდუქციის მომხმარებლები ძირითადად ალბათ 80% იყვნენ უცხოელები და ამან ძალიან დაგვაზარალა. ბატონო გია, რამდენიმე თვეა ჩაკეტილია საზღვრები, ვერ შემოდიან ტურისტები. ეს ფაქტორიც თქვენ აღნიშნეთ, რომ უარყოფითად აისახა მეღვინეობის დარგზე. და თქვენი ღვინო რამდენადაც ცნობილია საქართველოს გარდა, მის ფარგლებს გარეთაც გაქონდათ სარეალიზაციოთ. ახლა რა ვითარება? ეხლა ვითარება ის არის, რომ ანუ თვითონ იქაც, ანუ საზღვარგარეთაც პრობლემებია ამ მხრივ. ექსპორტიორი რაც ყავდა ჩემი ღვინის მაგალითად ინგლისში, ლონდონში, მასაც უკვე პრობლემები შეექმნა. ისინიც აპირებენ, რომ ეხლა ონლაინ გაყიდვებზე გადავიდნენ, მაგრამ ამას ყველაფერს დრო ჭირდება და რთულია ეს აწყობა. პირველი ის არის, რომ თვითონ მოთხოვნილება არ შემცირებული ამ პროდუქტზე, ანუ ალკოჰოლზე. არამარტო ჩვენთან, არამედ თვითონ მსოფლიოშიდაც ისეთი სიტუაცია და ის, რომ ეს ყველა გადაერთონ ონლაინ გაყიდვებზე, ამას კიდევ დრო ჭირდება და სხვა პრობლემები ამ მხრივ. ასევე მოლაპარაკება ჰქონდა, თითქმის შეთანხმებული ვიყავით იაპონიასთან და იქაც უკვე რთულდება საქმე. ისინიც უკვე ექსპორტიორიც მეტი რისკის ქვეშ არის და თავისთავად შეჩერებული არიან. ბატონო გია, პანდემიის გამო ბევრმა ადამიანმა გადაწყვიტა სოფელს და მეურნეობას დაბრუნდებოდა. თქვენ როგორ აფასებთ ამ ფაქტს? COVID-ს ეს დადებითი მხარე ხომ არ ქონდა? რა თქმა უნდა, ყველა მოვლენას აქვს დადებითი და უარყოფითი მხარე, ხო? და მე ვფიქრობ, მაინც ოპტიმისტურად მინდა ვიყო განწყობილი და მე ვფიქრობ, რომ ქართული მეღვინეობისთვის, როგორც ვთქვათ, რუსეთის ემბარგო მიმოქმედა კარგად და ხარისხი გაუმჯობეს და ესევე იმოქმედებს, ვერ ვფიქრობ COVID-19. ანუ ჩვენი პრობლემა არის ხარისხის, ჩვენ მჭირდება ხარისხის ამაღლება. კიდევ ხარისხის კიდევ უფრო გაზრდა. სამწუხაროდ ტენდენცია იყო იქეთ, რომ ეს მეღვინეობა და მემარნეები, ეს მცირე მარნების თუ დიდი შატოების ყველა მიმართულებას აკეთებდნენ უფრო ტურიზმზე და ტურისტისგან რეალიზაციაზე. მაგრამ ჩვენ სულ სხვა ტიპის ღვინოები, ჩვენ შეგვიძლია ძალიან დიდი ღვინოები, ძალიან მაღალხარისხოვანი ღვინოები ვაწარმოოთ და ამ კუთხეს უნდა მივხედოთ. ასე უნდა მივხედოთ ღვინოების დაძველებას. არა ახალი ღვინო გავყიდოთ, არამედ წლების განმავლობაში დაძველებული ღვინოები გავყიდოთ. თქვენ ალბათ ამას ყველაზე კარგად შეძლებთ, რადგან თქვენი წინაპრები 200 წელზე მეტია მეღვინეობით არიან დაკავებული, სოლომონ მეფის მემარნეებიც კი იყვნენ. დიდი გამოცდილება გაქვთ ამ საქმეში და მოდით მოკლედ შეაფასეთ, ქართული მეღვინეობა დღეს რა მდგომარეობაშია. რას უფრო მეტი ყურადღება უნდა დაუთმონ? ქართული მეღვინეობა ეს რაც დამტკიცებულია 8000 წელი უწყვეტად იყო და შაჰაბასმა და მონღოლებმა და არაბებმა და ვერავინ ვერაფერი ვერ უქნა ამას და მით უმეტეს ეს COVID-19-ის პანდემიაც ვერაფერს ვერ გვიზავს, მაგრამ მე უფრო მინდა დავინახო უკეთესობა, რომ ხარისხის ამაღლება მოხდება ჩემი აზრით და მოხდება ის ტურიზმზე დამოკიდებული, ანუ რესტორნად გადაკეთებული მარნები კი არა, ანუ ზუსტად წარმოებაზე და რეალიზაციაზე, ღვინის რეალიზაციაზე და არა ტურისტის მიღებაზე, არა რესტორნებზე აქცენტი, არამედ ზუსტად წარმოებაზე და წარმოების ხარისხის ამაღლებაზე. და ეს მით უმეტეს ჩვენ გვაქვს პოტენციალი და იმერეთს განსაკუთრებით ამ მხრივ აქვს ძალიან დიდი პოტენციალი. მე ხა ვერ ვიტყვი, რომ მაგალითად
რაჭაში ან ლეჩხუმში, სადაც თქვათ ნახევრადკბილი ღვინოები იწარმოება, ნახევრადკბილი, ნახევრადშრალი აღვინეების დაძველება უბრალო ანუ პატარა მემარნეებისთვის, პატარა ქარხნებისთვის ეს პრობლემაა, ეს დიდ ტექნოლოგიურ დანადგარებს მოითხოვს და მათი შენახვა ხანგრძლივი დროის განმავლობაში პრობლემაა, მაგრამ რაც შეეხება ჩვენ მხარეს, იმერეთს, აქ მშრალი ღვინოებია და ჩვენ ღვინოებს გააჩნია გაცილებით მეტი პოტენციალი დაძველების, რაც უფრო მეტი მოთხოვნადია შემდეგ მსოფლიო ბაზარზე და ამ კუთხით უნდა ვიაროთ. ვინც წავა ამ კუთხით, რა თქმა უნდა, ის გადარჩება და ის ჩემი აზრით ეს გზა არის სწორი, საითაც უნდა ვიაროთ და მეტ მოგებას მოგვიტანს. ბატონო გია, ამ პანდემიის გამო შემცირებულმა გაყიდვებმა ღვინოზე ფასის ზრდა გამოიწვია. ღვინოზე ფასის ზრდა? დიახ. მოქალაქეები აღნიშნავენ, რომ სუპერმარკეტებში ბოთლის ღვინოზე ფასებმა მოიმატა და ეს არის თუ არა დაკავშირებული იმასთან, რომ პანდემიის გამო ღვინის გაყიდვები შემცირდა? ღვინის გაყიდვები შემცირდა, თუმცა არის ალბათ ლოჯისტიკური პრობლემების გამოა უფრო ეს. თუ საქართველოსზე ვიმსჯელებთ, შესაძლებელია ლარის კურსის ცვალება და მომამაც გავლენა იქონია, მაგრამ თუმცა მე ჩემ თავზე შემიძლია თქვა, რომ არანაირი ცვლილება ლარის კურსი და გამომდინარე არ გავიხორციელებია, როგორც ვყიდით, ისე უცვლელი ფასით ვაკეთებთ რეალიზაციას. მაგრამ აქცენტს ვაკეთებთ ახლა, რომ ვენახებზე და უფრო მეტ ყურადღებას უთმობთ ვენახებს და სხვებსაც ურჩევდი, რომ ეს დრო გამოიყენონ უფრო ვენახებისათვის და ვენახებს მივხედოთ და დავაძველოთ ეს ღვინოები და არაფერი ისეთი არ არის, მე უფრო მაღალ ფასათაც და უფრო ხარისხიან ღვინოს გავყიდით. ძალიან დიდი მადლობა, ბატონო გია, წარმატებებს გისურვებთ, დაგემშვიდობებით, მაყურებელს შევახსენებთ, რომ მთავარი შეკითხვებს მემარნე ღვინოს მწარმოებელი გია ჩუბინიძე პასუხობდა. საქართველო, იმერეთის რეგიონი.